ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ დამკვიდრებული პოლიტიკურ-დიპლომატიური ტრადიციის თანახმად. გაეროს გენერალური ასამბლეის შემდეგ იმართება მსოფლიო ქვეყნების ლიდერების მიღება. წლემადენ მიღებაზე ასევე ტრადიციის სამებრ მიწვეული იყო საქართველოს დელეგაცია და პრემიერ-მინისტრი ირაკლი გობახიძე. თუმცა ამერიკის ხმის მიერ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, საქართველოს დელეგაციის მიწვევა პრეზიდენტ ბაიდენის ადმინისტრაციამ გააუქმა. Როგორც ამერიკის ხმისთვის გახდა ცნობილი პრეზიდენტის მიღებაზე მიწვეულთა სიაში თავდაპირველად ასევე იყო ირაკლი გობახიძე, რომელიც გაეროს გენერალურ ასამბლეაზე საქართველოს დელეგაციას ხელმძღვანელობს. თუმცა ბაიდენის ადმინისტრაციამ მიწვევა გააუქმა. ამერიკის ხმისთვის ასევე ცნობილი გახდა, რომ ამ ნაბიჯის მიზეზი საქართველოს მთავრობის ანტიდემოკრატიული ქცევა და რიგი ნაბიჯებია, მათ შორის ეგრეთ წოდებული უცხოეთის აგენტების შესახებ კანონის მიღება, ანტიკორუფციული ბიუროს მიერ არასამთავრობო ორგანიზაციების, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს და აირჩი ევროპას წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯი, ასევე მართველი ძალის მიერ ოპოზიციური პარტიების აკრძალვის შესახებ გაკეთებული განცხადებები. ეს ინფორმაცია ევრონიუს ჯორჯიას საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომაც დაუდასტურა. საელჩოს ოფიციალურ პასუხში განმარტებულია. ბაიდენის ადმინისტრაციამ გააუქმა პრემიერ-მინისტრ კობახიძის მიწვევა გაეროს ასოციაციის ყოველწლიურ მიღებაზე და უარი თქვა ქართულ დელეგაციასთან შეხვედრაზე. საქართველოს მთავრობის ანტიდემოკრატიული ქმედებების, დეზინფორმაციისა და ნეგატიური რიტორიკის გამო ამერიკის შეერთებულ შტატებსა და დასავლეთის მიმართ. ამის შემდეგ ქართულ მედიაში გავრცელდა ინფორმაცია, რომ პრემიერ-მინისტრსა და შეერთებულ შტატებში საქართველოს ელჩ დავით ზალკანიან შორის მოხდა დაპირისპირება, რის შემდეგაც ელჩმა თანამდებობა დატოვა. თუმცა საგარეო საქმეთა სამინისტრომ გავრცელა განცხადება, რომ ეს ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება. ქართული ოცნების ლიდერებისა და წევრების განცხადებით ამით შეერთებული შტატების მოქმედმა ადმინისტრაციამ შეურაცხყოფა მიაყენა ქართველ ხალხს, რაც იმის დადასტურებაა, რაზეც მართველი პარტიის წევრები დიდი ხანია საუბრობენ, კერძოდ გარე ძალების უხეშარებაზე საქართველოს შიდა საქმეებში. თავისი გაგზავნული მოწვევა ერთდღეს, მეორე დღეს უკან გაიწვიეს, უბრალოდ არასერიოზულ ჯამში ესეთი ქცევა და უპირველეს ყოვლისა ეს არის ამერიკის და ამერიკელი ხალხის შეურაცხყოფა, რასაც რაც ჩვენ ახლა ამ ქცევით ვიხილეთ ადმინისტრაციის მხრიდან. მეორეს ხო ხედავთ, რომ ეს რაღაცნაირად რაც უფრო ყვახია თუ რაც უფრო აუხსნელი არის ხანდახან ესეთი ქმედებები, ან რომ რაც უფრო ასე ვთქვათ, მძიმე არის გარკვეული თუ რა ქმედებები, ეს პირდაპირ ინდიკატორი არის საქართველოში ოპოზიციის მდგომარეობა. სადმე გაგონილა, რომ გინდოდეს სტუმრის მიღება დაპატიჟო და მერე კარები დაუხურო. ეს რომელ პარტნიორულ ურთიერთობაში ჯდება? ეს არის ზუსტად იმის მტკიცებულება და როგორ ჩანს, ამაში გვეხმარებიან ჩვენი ბრჭყალებში უცხოელი მეგობრები, ანუ უცხოური ძალები. იმის მტკიცებაში ასეც ჩვენ ამბობთ, რომ უცხოური ძალა ყავს დღეს სამწუხაროდ ოპოზიციაში, ქართულ ხელისუფლებას კი არა, მხოლოდ ქართულ სახელმწიფოს. რა თქმა უნდა, ამით შეურაცხყოფა ირაკლი გობახიძეს კი არ მიაყენა. შეურაცხყოფა მიაყენა ქართველ ხალხს და საქართველოს. ოპოზიციონერი პოლიტიკოსების განცხადებით ქართული ოცნების ხელისუფლებას და თანამშრომლობა ცივილიზებულ სამყაროს, საქართველოს პარტნიორებს აღარ სურთ, იმ ნაბიჯების გამო, რაც მმართველმა გუნდმა ბოლო წლებში გადადგა. ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ ამით შეერთებული შტატები ქართველ ხალხს სწორი არჩევანის გაკეთებაში ეხმარება. გაუქმებული მიპატიჟება ნიშნავს იმას, რომ ოფიციალურად საქართველოს დღევანდელმა ხელისუფლებამ გადაინაცვლა ისეთი ქვეყნების რანგში, როგორიც არის რუსეთი, ირანი, ვენესუელა და სხვა ქვეყნები, რომლებიც არიან პირდაპირ ანტაგონისტურ ურთიერთობებში ამერიკის შეერთებულ შტატებთან. შეერთებულმა შტატებმა ხელი ჩაიქნია ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებასთან რაიმე თანამშრომლობის შანსზე და დღეს ელოდება არჩევნებს, რომ აღდგეს ქართულ ხალხს და ამერიკელ ხალხს შორის ურთიერთობები. სრულიად ნათელია რა პოზიცია აქვს ქართული ხალხის მეგობრებს, ურყევ მეგობრებს, შეერთებულ შტატებს და ევროპის ქვეყნებს. შეერთებული შტატების ყველა გადაწყვეტილება უნდა აკმული იქნას შემდეგნაირად, რომ ის, ვინც ეწინააღმდეგება და ამ შემთხვევაში ქართული ოცნება სწორედ ასეთია, როგორც ანტიქართული მაფიოზური დაჯგუფება, ის, ვინც ეწინააღმდეგება ქართული ხალხის ინტერესებს, ბუნებრივია, მისი ადგილი დემოკრატიული ცივილიზებული სამყაროს ლიდერების გვერდით არ არის. გამორიცხულია, რომ დასავლური სამყაროს დემოკრატიული ცივილიზაციის მხარდაჭერა ქონდეს იმას,
ვინც ქვეყანას მართავს ანტიდემოკრატიულად და ვინც რუსეთისკენ მიდის, ყველა თვალსაჩინო. ეს არის მკაფიო დამოკიდებულება იმ ადამიანის მიმართ, რომელიც უმძიმე შეურაცხყოფებს აყენებს დასავლეთს, მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რომ დასავლეთიდან აბსოლუტურად სხვა მიმართულებით მოძრაობს. ჩრდილო-აღმოსავლეთით რუსეთისკენ. ჯერ უცნობია, რა გაგრძელება მოხვება, ამბავს, რომის თანახმად ამერიკის პრეზიდენტის ადმინისტრაციისთვის საქართველოს დელეგაციაში შესული მაღალი თანამდებობის პირები სპეციალური მიღებისთვის არასასურველი აღმოჩნდა. ალეკო კუბეტაძე, ევრონიუს ჟორჯია.